საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია პარლამენტში ინიცირებულ კანონპროექტს გამოეხმაურა მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ის მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლის დასუსტებისკენ გადადგმულ ნაბიჯად შეაფასა. საია მოუწოდა პარლამენტს თავი შეეკავებინა მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესთან დაკავშირებით იმგვარის საკანონმდებლო რეგულირების დაწესებისგან, რაც ვერ უზრუნველყოფდა პარლამენტის მიერ საკონტროლო ფუნქციების სათანადო განხორციელებას. თუმცა კანონპროექტი პარლამენტმა გუშინ მეორე და მესამე მოსმენით მიიღო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ყურადღებას ამახვილებს კანონპროექტის მიღების ტემპებზე და რეგლამენტის მოთხოვნების დარღვევაზე, რამაც მათივე აზრით დაინტერესებულ მხარეებს არ მისცა შესაძლებლობა მიეღოთ მონაწილეობა მის განხილვაში და წარადგინათ მოსაზრებები საკანონმდებლო ორგანოსთვის.